Shinagan sakmeta saministros sagangebo situatsiebis martvis samsakhuris mekhanzremashvelebi Baghdadis munitsipalitetis sopel Nergeetshi Dzebnashvelis ghonisziebas uqvet rejimshi akhortsieleben. Matiyo informatsiit amdroistvis intensiuri samzebro ghonisziebebis parglebshi gadarchenili da usaptkhu adgilze gadaqvanilia erti mokhalake Napolnia 4 tsxedari kholo samushaoebi 5 piris mimartgrdzeldeba. Shegakhsenebt rom Baghdadis munitsipalitetis sopel Nergeetshi meçqeri guianghamit chamoqva da 4 sakhli moiqola. Ანდროისთვის ინტენსიური ძებნაშველის ღონისძიების შედეგად ნანახია 4 ადამიანის ხედარი მიმდინარეობს 5 დაკარგული ძებნაშველის ღონისძიება. Სამუშაოებში ჩართულია 200-ზე მეტი მეხანძრემაშველი, კინოლოგიური ჯგუფი, ტექნიკის მობილიზება ხდება კიდე დამატებით და ინტენსიურად ვაგრძელებთ ვიდრე არ იქნება ყველა ცხედარი ნანახი. დაახლოებით 70%-ია დარჩენილი ხა მიწის მასისგან გასასუფთავებელი ადგილი. ძალიან დიდი მასაა მოწყვეტილი მთის ფერდობი და აქედან გამომდინარე დღის ბოლომდე დიდი ალბათობით უნდა დავასრულოთ სამუშაოები. ცოცხალი ძალის დამატება არ გახდება, საჭიროა უნდა საკმარისი რაოდენობა მობილიზებული. ამის 2 საათზე მეწყერი ჩამოწოლილა და ვინც გარდაიცვალა, ყველა იყო სახლში. არც ხე არ იჭრებოდა, მაგრამ ორიცხულია, გაზია სოფელა დღეს. არც ხე იჭრებოდა, არც რამე, მაგრამ სტიქია ბუნება. დამარხა ცოცხლა ხალხი. ერთი გადავარჩინეთ. დედა ახლა მოყავთ. ცოლი და შვილი წუხელა მოიყვანეთ. ახალგაზრდა ბავშვი. იქეთ мама და სამი შვილია ბავშვები. ტუპი გოგოები და ბიჭი. ერთი მანდილოსანი ნახულია, წალმა იქეთ გაიტანა და დედა იმის კიდე მეტი ჯერჯერობით სტუმრად იყო ვინმე არ ვიცი. თბილისის ბიუჯეტის მოცულობა გარდამავალი ნაშთების ჩათვლით 2 მილიარდ ლარს მიაღწევს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მისივე განცხადებით ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების პროექტი დღეს მთავრობის ხდომაზე განიხილება და შემდეგ დასამტკიცებლად დედაქალაქის საკრებულოს წარედგინება. აღნიშნული დამატებითი თანხები გათვალისწინებულია სხვადასხვა მნიშვნელოვანი მუნიციპალური პროექტების განსახორციელებლად. თქვენ იცით რომ უამრავი პრობლემა, უამრავი გამოწვევა დედაქალაქში და ამ ყველაფერს ჭირდება მოწესრიგება. ესე იგი, მინდა ინფორმაციის სახით გითხრათ, რომ ვიწყებთ პროცედურებს, რომ დამატებით შევისყიდოთ 40 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი. ჩვენ გამოცხადებული გვქონდა თავიდან დავაანონსეთ 200 ერთეული შეძენა, თუმცა იმის გამო რომ თანხები არ ქონდა საკმარისი, შევიძინეთ მხოლოდ 160 ერთეული. მინდა ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია ჯანდაცვის სამსახურში სხვადასხვა სოციალური პროგრამებისთვის 4.300.000 ლარი არის გამოყოფილი. ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურს დაემატება დაახლოებით 17 მილიონი ლარი სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტების განსახორციელებლად. მათ შორის არის მუხიანის აგარაკების კანალიზაციის მოწესრიგება, რომელიც ფაქტიურად არ არსებობდა და ჩვენ რამდენიმე წლის წინ დავიწყეთ აღნიშნული პროექტის განხორციელება, ქუჩების მოწესრიგება. ყველას გვახსოვს, როდესაც პირველად ავედით, რამძიმე მდგომარეობა იყო, არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოძრაობდა, იმის გამო რომ უბრალოდ საგზაო ინფრასტრუქტურა არ არსებობდა, არც მიწისქვეშა კომუნიკაციები. დავიწყეთ ამ პრობლემის მოგვარება და რა თქმა უნდა, ეს სამუშაოები გაგრძელდება. ხდომაზე კალაძემ ასევე აღნიშნა, რომ თბილისის მერიის აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვთა აბილიტაციის პროგრამის ფარგლებში მარტიდან მომსახურებას დამატებით 250 ბავშვი და მოზარდი მიიღებს. მისივე თქმით, აღნიშნული ცვლილების განხორციელების შედეგად ბენეფიციარებს მომლოდინეთა რიგის დაკავება აღარ მოუწევთ. ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის პროგრამის ფარგლებში დღეისთვის მომსახურებას 18 წლამდე ასაკის 1850 ბავშვი და მოზარდი იღებს, მარტიდან კი მათი რიცხვი 2100 გახდება. დაახლოებით 1.350.000 ლარით იზრდება აღნიშნული ბიუჯეტი. თბილისის მერიის ვაუჩერის ღირებულება ერთი ბენეფიციარისთვის წელწადში 5400 ლარია. პროგრამის ფარგლებში აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვებსა და მოზარდებს ინდივიდუალური გეგმით განსაზღვრული მინიმუმ 1 საათიანი თერაპიული სეანსები უფინანსდებათ. ინდივიდუალური განვითარების გეგმა პროგრამის მოსარგებლეზე მორგებულ სეანსებსა და მათ რაოდენობას განსაზღვრავს, რაც პროგრამის მოსარგებლის მშობელთან კანონიერ წარმომადგენელთან შეთანხმებით ხორციელდება.
საქართველოს გენერალურ პროკურატურაში ევროპის საბჭოს პროგრამის ორი ახალი სასწავლო კურსი ქალთა მიმართა ოჯახში ძალადობა და სიძულვილით მოტივირებული დანაშაული და სიძულვილის ენა დაიწყო. სასწავლო კურსები მოიცავს შეუწყნარებლობით მოტივირებული დანაშაულების გამოძიების, სისხლის სამართლებრივი დევნისა და სასამართლო გადაწყვეტილებების გამოტანის, ასევე ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე რეაგირების მექანიზმებს. დღეს აზერბაიჯანში რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნები იმართება, როგორც ადგილობრივი მედია წერს, ხმის მიცემის პროცესი უკვე დაწყებულია. საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას 7 კანდიდატი იღებს, მათ შორის მოქმედი პრეზიდენტი ილჰამ ალიევი. ამ დროისთვის ამომრჩეველთა სიაში 6 მილიონზე მეტი ადამიანია რეგისტრირებული. შეგახსენებთ, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა ხელი მოაწერა განკარგულებას აზერბაიჯანის რესპუბლიკის რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნების გამოცხადების შესახებ. ქვეყანაში ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები 2018 წელს ჩატარდა, შესაბამისად მორიგი საპრეზიდენტო არჩევნები 2025 წლის აპრილში უნდა გამართულიყო. ჰამასმა სამეტაპიანი ცეცხლის შეწყვეტის ინიციატივა წარადგინა, რომელიც 125 დღის განმავლობაში საბრძოლო მოქმედებების შეჩერებას ითვალისწინებს. გამოცემა როიტერის ინფორმაციით, სამეტაპიანი ზავის დროს ყველა მძევალი გათავისუფლდება, პალესტინელი პატიმრების გათავისუფლების სანაცვლოდ ისრაელმა კი უნდა გაიყვანოს ჯარი ღაზის სექტორიდან და შეთანხმება უნდა დაიდოს ომის დასრულებაზე. ჰამასის წინადადების თანახმად თითოეული ეტაპი 45 დღიანია. შეგახსენებთ, რომ ჰამასის წინადადება არის პასუხი გასულ კვირას კატარისა და ეგვიპტის შუამავლების მიერ გაგზავნილ შეთავაზებაზე. რუსეთმა უკრაინაზე მასშტაბური იერიში მიიტანა, დაიბომბა ქვეყნის დედაქალაქი კიევი. უკრაინული მედიის ინფორმაციით, კიევში 18 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსის დაბომბვის შედეგად სულ მცირე 9 ადამიანი დაშავდა. კიევის მერი ვიტალი კლიჩკო აცხადებს, რომ დაშავებულები უკვე საავად მყოფოებში გადაიყვანეს. რუსეთის თავდასხმას მსხვერპლი მოჰყვა ქალაქ ნიკოლაევში. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, საცხოვრებელ ზონაში თავდასხმა რაკეტებითა და უპილოტო აპარატებით მოხდა, რის შედეგადაც 20-მდე სახლი დაზიანდა.